მე ვარ მაგდა ქათამაძე, ბათუმიშოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის ქართული ფილოლოგიის მესამე კურსის სტუდენტი და დაახლოებით 2 წელია, რაც დისტანციური რეჟიმით ვსწავლობ. პირველი კურსის პირველი სემესტრის შემდეგ მომიწია დისტანციური რეჟიმით სწავლა. ფაქტობრივად ეს იყო სრული სტრესი ჩემთვის, იმიტომ რომ პირველ რიგში რაც ყველაზე მეტად მაკლდა, ეს იყო სოციალური ურთიერთობები. ადამიანების უმრავლესობა სტუდენტობის წლები ძალიან ტკბილად ახსენდება, თუმცა მე არ შემიძლია იგივე თქვა, იმიტომ რომ ეს 2 წელი ჩემთვის ასოცირდებოდა სტრესთან და სახლში ჩაკეტილობასთან. ონლაინ სწავლების დროს სტილი, უნიკალურობა, არ ვიცი, საუბრის მანერა, ლექტორის მიმიკები და რეაქციები თითქოს იკარგება. დისტანციური სწავლება ჩვენთვის იქცა კომფორტის ზონად, მაგრამ ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ კომფორტის ზონა არის დამღუპველი და ეს სწავლება არ არის შედეგზე ორიენტირებული. მთელი სემესტრი ისე დავხურე, რომ არც ერთ ლექტორს არ ვიცნობდი და აი შემიძლია გავხსენო ერთ-ერთი ფაქტი, რამდენიმე დღის წინ ქუჩაში შემხვდა ლექტორი და ეს იმდენად ამაღელვებელი იყო და იმდენად ემოციური იყო, რომ არ ვიცი, რამდენიმე მეტრიდან ვიცახოთი, რომ ჩემი ლექტორი მოდის, ჩემი ლექტორი მოდის. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აუდიტორიულ სწავლებას დავუბრუნდეთ, იმიტომ რომ ჩვენ განათლებაზე უფრო მეტი ადამიანური ღირებულებების აღქმის და განვითარების საშუალება არ გვაქვს. ძალიან სამწუხაროა, როდესაც სტუდენტების მხრიდან ვერ ვხედავ პროტესტ იმასთან დაკავშირებით, რომ განახლდეს საუნივერსიტეტო სწავლება. ალბათ იმიტომ, რომ ას ძალიან მარტივი ია გამოცდების ჩაბარება, კარგი შედეგების მიღება და თუნდაც სტიპენდიის აღება. დისტანციურ სწავლებას აქვს უფლება რომ იარსებოს, რადგან იმ შემთხვევაში თუ სტუდენტს ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნება, არ შეიძლება რომ ის რამდენიმე თვით მოწყდეს სასწავლო პროცესს. ასეთ შემთხვევაში უნდა არსებობდეს დისტანციური სწავლება. არ შეიძლება რომ ეს გაგრძელდეს წლობით. არსებობს ალტერნატიული გამოსავლები, რითაც შეგვიძლია რომ განვაახლოთ საუნივერსიტეტო სწავლება. სანამ სემესტრი დაიწყებოდა, ადმინისტრაციამ გამართა სტუდენტებთან ხოდრა და ერთ-ერთ მიზეზად თუ რატომ არ იწყებოდა სწავლება საუნივერსიტეტო სივრცეში თქვეს რომ უნივერსიტეტი ვერ აკმაყოფილებდა რეგულაციებს. პრობლემა არსებობს, მაგრამ არ შეიძლება რომ ამდენი ხანი ამ პრობლემის განაჭრის გზაზე ვიზრუნოთ. დარწმუნებული ვარ რომ არსებობს ალტერნატიული გზა და იმედი მაქვს რომ შემდეგი სემესტრი მაინც დაიწყება საუნივერსიტეტო სივრცეში.